ვინები ეს წრებოდი ჩახვადრას რა გითხრათ? არა, ნახე ხო ხოლმე ჩამოგითხოვა. აა, გაიგცნათ ვიღაცაები დავენახე. ეს დარგარების და ასად არ გაქცეულა. ბატანიკობა ნაყოფიაც ეს წრებოდა თინა ბოკუჭა, ბოკუჩავაც ხო? რესტორანში ვიყავით ნაციონალურ მოძრაობის წევრები. რა გაინტერესებთ ვერ გავიდეთ? რას განიხილავდით? რა ინტერესებს? რას განიხილავდით? მიხარით ასას განიხილავდით. როგორც ანუ ეს ზოგად ეს მოღალატეთ არის? ზოგადად მე ვისაც თქვენ ტელევიზია ემსახურება სანქო გაგთუ არა მხარ ხალხის მხარდაჭერის იმედი, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ კეზარაშვილმა უფრო დავარცხნილი თავმჯდომარე დაგიყენათ, მაგრამ ასე ვთქვათ რეგიონებში და გამოკითხვებით თუ ვიხელმძღვანელებთ გამარჯვების შანსი მეტნაკლებად ასე ვთქვათ ბარიერს თუ გადალახავთ და აი შემდეგ რას აპირებთ? რა არის თქვენი სამოქმედო გეგმა? ძალიან ცუდად ხართ მომზადებული. არავინ არსად არავინ არ დაგვიყენი. ჩვენ ავირჩიეთ ჩვენი თავმჯდომარეები და ძალიან კარგი. ლევან ხაბეიშვილს რას ერჩოდით მაშინ? ძალიან კარგი თავმჯდომარე ყავდა. კეზარაშვილი არჩარეულა თავმჯდომარის არჩევაში? არა, არა, არჩარეულა. წინა საარჩენოდ ხო არ ფიქრობთ, რომ წინა საარჩენოდ კეზარაშვილმა გადაწყვიტა, რომ უფრო შედარებით ლევან ხაბეიშვილზე განათლებული დავარცხნილი თავმჯდომარე დაეყენებინათ იმის იმედით, რომ იქნებ რაიმე ხმები მათ შორის რეგიონებში, ასე ვთქვათ, წამოეღო. ყველას მოგესდა ამ სიცვლელეების მოსმენა უკან. მესმის რომ თქვენი რედაქცია ერთი წელიც არ ყოფილა თავმჯდომარე და რას ემსახურებოდა. მესმის რომ თქვენი რედაქცია ამით არის დაკავებული, მაგრამ უნდა გაგაცბილოთ. ყავს ერთი თავმჯდომარეც, მეორეც, მესამეც